11-ში ჩვენ გავხსნით თეატრალურ ფესტივალს, თეატრალურ იმერეთს საერთაშორისოს, მაგრამ წელს საზოგადოებრივი არ გვეყოლება. თქმა უნდა, მაყურებელს იმდენს ვეღარ მოვიპატიჟებთ, როცა 800-900 კაცით გადაჭედილი დარბაზები იყო, მაგრამ 100 კაცამდე დაიტევა. Რამოდენიმე იმერეთის ქალაქი ვერღებულობს მონაწილეობას, გარკვეული მიზეზების გამო, მაგრამ არის დამოუკიდებელი რამოდენიმე დასი და 10-დან 21-ამდე, ასე ფიქრობთ, ამიტომაც უნდა გვაცალოს ხელი თეატრალურ ფესტივალს გახსნის ხარაგაულის 120 წლის თეატრი, რამე თუ 120 წელი უსრულდება წელს და დაიწყებთ იქედან და ბევრი რაღაცაში გადაშიქს სურპრიზები გვექნებოდა ის რომ თეატრალური კრიტიკოსები ჩამოვლენ და თვალსადენებენ ეს ნახდათ იქნება.